Data tutashkhias regissori 96 წლის ასაკში გარდაიცვალა გიგალორდ კიპანიძეს უნთქვის უკმარისობის დიაგნოზით რესპუბლიკურ საავადმყოფოში რამდენიმე კვირის წინ მოათავსეს. ქართველი რეჟისორი რუსთაველისა და მარჯანიშვილის პრემიების ლაურეატი, თბილისის საპატიო მოქალაქე და საქართველოს თეატრის მოღვაწეთა კავშირის თავმჯდომარე იყო. ის ასზე მეტი სპექტაკლის და 4 ფილმის ავტორია. ერთ კვირაში კი რუსთავის თეატრის წინ გიგალორდ კიპანიძის ვარსკვლავი უნდა გახსნილიყო. Театри режиссёрис да арсебулия. Сашинелеба мохта тависи мсахиоби цавида да батони гигац гаква мас. Сашинелеба, ар вици. Асети, ицит асети рагаца ертат асети гамарджвебеби ертат ишвиати эгети раме ицит. Родисат мсахиоби да режиссёри айсе ертат მუშაობს და ერთად გამოვდით. საბრალდებოდა ასკნა. ყველგან, ნუ ყველგან, ყველგან ოთარი იყო. რა ვთქვა? რა შემიძლია ვთქვა? ბატონ გიგაზე, კარგის გარდა და თათა თუ ტაშხია ხო სამუდამოდ დარჩება ალბათ. მე ესე მგონია ყველას გულში. გიგალორდ კიპანიძის ცხოვრება და შემოქმედება იყო მთელი ეპოქა ქართული თეატრის ისტორიაში. 50-იანი წლებიდან მოყოლებული თითქმის 60 წელს მანძილზე არ მომხდარა ჩვენს კულტურულ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში არც ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, სადაც გიგალორდ კიპანიძეს მონაწილეობა რო არ მიეღო. მე ძალიან დამწყდა გული, იმიტომ რომ ჩვენ რამოდენიმე დღეში ვაპირებდით მისი სახელობის ვარსკვლავის გახსნას რუსთავში, რუსთავის თეატრის წინ, იმიტომ რომ ეს სიმბოლური იყო, რომ მისი ვარსკვლავი იქნებოდა იქ, სადაც ბატონმა გიგამ მთელი ცხოვრება გაატარა, დაარსა რუსთავის თეატრი და სამწუხაროა ჩვენ მოგვიწევს ამ ვარსკვლავის გახსნა მის გარეშე.